გზამკვლევი დეველოპერებისთვის. რუბრიკის სპონსორია არქიტექტურული კომპანია ტასჰაბი. უძრავი ქონების პროსპექტში არქიტექტურული კომპანია ტასჰაბის რუბრიკის დრო დგება. დღევანდელ ეთერში ბიოგრაფი ლივინს მასპინძლობთ, დეტალებზე საუბარს თათია გააგზავნებს. მე კი მომდევნო კვირამდე გემშვიდობებით. დიახ, გუგა, ტასჰაბის რუბრიკის ფარგლებში არქიტექტურის როლსა და მნიშვნელობაზე დღეს გამორჩეულ დეველოპერულ კომპანიასთან ბიოგრაფი ლივინგთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც ქალაქში პრემიუმ საცხოვრებელ პროექტებს აშენებს. არასრული 3 წლის განმავლობაში მომხმარებლები მათ 9 პროექტს იცნობს, როგორია დეველოპერული პროექტების სივრცით გეგმარებების ხედვა და გადაწყვეტები. დავით ასანიძე ბიოგრაფი ლივინგის დიზაინის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი მოგუყვება, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით, დავით, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში მინდა რომ ვკითხოთ ზოგადი ხედვა და პოლიტიკა როგორია კომპანიის არქიტექტურასთან მიმართებით. აყავს თუ არა компаниას გუნდი, რომელიც ამაზე მუშაობს თუ სრულად გადანილი გაქვთ აუთსორსზე და სხვა მიმართულებებით. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და მოგახსენებთ ჩვენი კომპანიის შესახებ. ბიოგრაფი ლივინგი როგორც ასეთი არის წმინდა დეველოპერული კომპანია, რომელიც სხვადასხვა წამყვან არქიტექტურულ კომპანიებს ეთანამშრომლება, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საერთაშორისო მასშტაბით. დღეს მდგომარეობით ჩვენ ამ მიმართულებას, არქიტექტურის მიმართულებას ძალიან ვაძლიერებთ. იმიტომ რომ ერთ-ერთი საკვანძო მიმართულებაა, როცა ხარ პრემიუმ კლასის დეველოპერი, უნდა შექმნა ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტი. ჩვენ გუჩი ვაცნობიერებთ ამ პასუხისმგებლობას და აქედან გამომდინარე, როგორც აღვნიშნე, ვეთანამშრომლებით ქართულ წამყვან არქიტექტურულ სტუდიოებს და ასევე უცხოურ საერთაშორისო მასშტაბით წარჩინებულ კომპანიებს. მათ შორის არის პარტნიორი ტასჰაბიც, რომელიც რა მიმართულებით გიწევთ ამ შემთხვევაში დახმარებას და ტასჰაბის მიღმა უშუალოდ არქიტექტურაზე, დიზაინზე რა ტიპის კომპანიები მუშაობენ? მოგახსენებთ, ტასჰაბთან მაგალითად უფრო თანამშრომლობთ, თქვათ, ხენარგავების შეფასების კუთხით, ასევე განაშენიანების რეგულირების დამუშავების კუთხით, ხოლო სხვადასხვა არქიტექტურულ სტუდიოებთან და წამყვან საერთაშორისო კომპანიებთან თანამშრომლობთ არქიტექტურული კონცეფციის შემუშავების მიმართულებით. როგორც ასეთი, შემდგომ უკვე ბიოგრაფი ლივინგის ჯგუფში არსებობს დიზაინის განვითარების დეპარტამენტში დიზაინ მენეჯერების ჯგუფი, რომელიც უშუალოდ ამ პროცესს მართავს და მენეჯმენტს უწევს. ხოლო ისეთი სივრცეების შექმნა, როგორიც არის მაგალითად ლობი, ბინის ინტერიერი თუ საერთო მოხმარების სივრცეები, ამაში ჩართულები არიან ჩვენი ინტერიერის დიზაინის გუნდი, რომელიც ბიოგრაფის შიგნით არის და უკვე აქტიურად ვამუშავებთ თვითონ დიზაინს, საერთო სივრცეების დიზაინს თვითონ. პრემიუმ სეგმენტისთვის რას ნიშნავს მომხმარებელზე მორგებული სივრცეების შექმნა? ერთი უშუალოდ მომხმარებლისთვის, ვინც ცხოვრობს და მეორე ქალაქისთვის, იმიტომ რომ არქიტექტურა მნიშვნელოვნად განსაზღვრავს ქალაქების იერსახეს და მის ღირებულებას გრძელვადაში. თქვენი კომპანია რამდენად აცნობიერებს ამას და როგორია გადაწყვეტილი? როგორც აღარ აღნიშნეთ, უკვე 3 წლის მანძილზე ბიოგრაფმა შეეძრო და მე-9 პროექტის დაანონსება დაიწყო. დღეს მაგალითად თქვა დავიწყეთ ჩვენი მე-9 პროექტის გარდანის გაყიდვები, რომელიც ერთ-ერთი ფლაგმანი პროექტი იქნება გლანის სამეზობლოში და ბიოგრაფი ლივინგის მთლიანად მიდგომა არის ესეთი, რომ სადაც ვქმნით პროექტებს, იმ უბანში უნდა გქონდეს საუკეთესო პროექტები, როგორც არქიტექტურული ვიზუალიზაციით, ისევე ფუნქციურად. და სწორედ აი ჩვენი პრემიალურობა მაგაში გამოიხატება, რომ თითოეულ დეტალზე ვფიქრობთ, მთლიან კონცეფციაზე. კონცეფციის დროს ვითვალისწინებთ ადამიანის საჭიროებაზე მორგებულ ყველა დეტალს. თქვენთვის კარგად ნაცნობი იქნება, ბევრჯერ გავაჟღერეთ თქვენ ეთერში და ასევე კომპანია ზუსტად ამით პოზიციონირებს, რომ მივყვებით 15 წუთიანი ქალაქის კონცეფციას, რაც თავის თავში გულისხმობს, რომ ადამიანისთვის საჭირო ყველა სერვისი იყოს 15 წუთის ხელმისაწვდომ რადიუსში. ამასთანავე თვითონ ჩვენ უშუალოდ კომპლექსში უზრუნველყოფთ, რომ კომერციული სივრცეები მივაწოდოთ ეს საჭირო სერვისები, პირველადი საჭირო სერვისები, რითაც რა თქმა უნდა კომფორტულს ვქნით მობინადრის ცხოვრებას და აქაც სხვანაირი მიდგომა გვაქვს ჩვენ რეალურად არ ვყიდით, არ ვასხვისებთ ამ კომერციულ სივრცეებს, როცა კონცეფცია იქნება, მაშინვე ვგეგმავთ თუ რა ფუნქცია და რომელი კომერციული ფართი რა ფუნქციით უნდა განვითარდეს. შესაბამისად, ბაზარზე თანამშრომლობთ წამყვან კომპანიებთან, მაგალითად Octopus Fitness-თან, Goodwill-თან და შესაბამისად გარკვეულ ხელწერას და უკვე მობინადრე მიცის, რომ მას ეს სერვისები დახვდება, რაც სამომავლოდ მის კომფორტულ ცხოვრებას უზრუნველყოფს ბიოგრაფი ლივინგში. გრძელვადაში რა არის ღირებულება კარგად შესრულებული პროექტების არქიტექტურული სივრცითი დაგეგმარების მიმართულებით? ღირებულება, რა თქმა უნდა, შესამჩნევია და პირველ რიგში დიდ ყურადღებას ვამახვილებთ სამშენებლო მასალებზე, რასაც ჩვენ ვიყენებთ. ეს არის როგორც საფასადე მასალები, ასევე ინტერიერში გამოყენებული მასალები, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში სწორედ ხარისხს უსვამს ხაზს. გამომდინარე აქედან ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო კომპანიებთან, ფასადე მიმართულებით, მაგალითად როგორიც არის MBK, რომელიც გვაწვდის გერმანული ხარისხის საფასადე ტერაკოტას, ასევე აქტიური თანამშრომლობა გვაქვს შუკოსთან,
რომელიც პრემიუმ ხაზის ბელგიური კომპანია არის, რომ კარფანჯრის მიმართულებით, სადაც გამოყენებული გვაქვს ენერგოეფექტური შუშები, სანდგობიენის და შუკოს ლიფტები და ბიოგრაფი ლივინგი თამამად შემიძლია აღვნიშნო, რომ იყო ერთ-ერთი პირველი კომპანია, რომელმაც საცხოვრებელი მიმართულებით გამოიყენა შინდლერის ლიფტები სწორედ, მანამდე ეს საქართველოში უფრო საზოგადოებრივ შენობებში ხდებოდა და შინდლერის თავისთავად შვეიცარიული ბრენდია და ხარისხი და მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია, რაზეც ვლაპარაკობდით ქალაქების იერსახეზე გრძელვადიან პერსპექტივაში, იმიტომ რომ ხედავთ ახალ კორპუსებს, რომელიც 5 წელში ძალიან არასახარბიელოდ გამოიყურება რბილად, რო ვთქვა, და აქედან გამომდინარე. შესაბამისად, ხარისხიანი საფასადე მასალა ზუსტად გვაძლევს long term-ში, ანუ დიდი ხნის მანძილზე, რომ ეს არ გაფუჭდეს ფასადი, შეინარჩუნოს ის ვიზუალი, რომელიც თავიდანვე ქონდა შენობას და როგორც აღვნიშნე, ჩვენი ამბიცია არის, რომ ქალაქში შევქმნათ, ესე ვთქვა, თვალსაჩინო და ღირებული შენობები და ლენდმარკები, ესე ვთქვა. და მომხმარებელიც რაც უფრო გაზრდილი იქნება და მოითხოვს, ალბათ დეველოპერებიც გაიზრდებიან ამ ნაწილში და გაცილებით უკეთეს პროექტებს მივიღებთ, რადგან თბილისი ამ ნაწილში საჭიროებს ნამდვილად აღწევას და განვითარებას. მადლობა დავით თქვენი დროისთვის და პასუხებისთვის. დავით ასაინძე ბიოგრაფი ლივინგის დიზაინის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი პასუხობდა დასაბის რუბრიკის კითხვებს. დეველოპერებისთვის რუბრიკის სპონსორია არქიტექტურული კომპანია ტასხაბი.